საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან ინზულებით გადაადგილებულ ექსვასრუა ოჯახს ბათუმში კეთილმოწყობილი ბინები გადაეცა. თამარისის დასახლებაში ყოფილ ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის ტერიტორიაზე 22 საცხოვრებელი კორპუსი აშენდა. ორ ხუთსართულიან და 24-სართულიან სახლში 3000 დევნილი იცხოვრებს. ყველა ბინა კეთილმოწყობილია, დამონტაჟებულია გაზის გამათბობელი, გაზქურები და საცხოვრებელი ტექნიკა. პროექტი ევროკავშირსა და საქართველოს შორის გაფორმებული საგრანტო ხელშეკრულების ფარგლებში განხორციელდა. ახალი საცხოვრებელი უბანი 8 ჰექტარზეა გაშენებული და დღესის პრეზიდენტმა გახსნა. რეგიონების სამინისტრომ მთლიანად მოაპირკეთა ბიმდებარე ტერიტორიაც, დაიკო ასფალტის საფარი, დამონტაჟდა გარე განათებები, მოეწყო წყალგაყვანილობა და კანალიზაცია, ასევე ტერიტორია გამწვავდა, აშენდა სპორტული მოედანი ბავშვებისთვის. დევნილებს, რომლებმაც ახალი ბინების სანაცვლოდ დღეს ძველი სახლები დატოვეს, ტურთის გადატანაში ქვეყნის პრეზიდენტი ეხმარებოდა. მიხეილ სააკაშვილი პირადად მართავდა იმ ავტობუსს, რომლითაც დევნილებმა პირადი ნივთები ბათუმის ახალ საცხოვრებელ კომპლექსში გადაიტანეს. ესე რომ სანატორიში იყავით? სანატორი მეგობრობაში. მეგობრო, ეხლა მეგობრობაც ცანელდება, ივერია ხო დაცარიელდება. ეხლა შახტიორ დღეს მაგარი ამბავი გავიგე, როგორც კი გავიდნენ დევნილები, ზაფხულს ჩავაბარებენ საერთაშორისო კლასის მაღალ სასოფლოს. და ესე წყალტუბოც, წყალტუბო არის ისეთი პოტენციალის ქართული კურორტი, რომ აი ყველაფერს აღემატებოდა ყველა დროში. და ეს არის ასევე წყალტუბო ახალი სიცოცხლე რაც ხდება რა. ამ ხალხის ახალი სიცოცხლე, მე მართლა გადმოდიან 100 წარმოდგენას და წყალტუბოშიც წყალტუბო რო დაიწყებს საღორძინებას, აი აღარ გააჩერებს. ეხა ისო ის სანატორიუმი ყველა ქვეყნებო თავის ფლობელები და ყველა უნდა გადავიყვანოთ და იქაც აღმოშავოთ, იმიტომ რომ მე მიმაჩნიო წყალტუბოში მართლა ვინც ვინც დარჩა წყალტუბოში უნდა იყოს 100%-იანი დასახმების ქალაქი, ულაპარაკოთ. ხალხი დაგჭირდება, ქუთაისიდან დაგჭირდება ხალხი, სხვა ადგილები და იმდენი სანატორიუმი და ისეთი მაგარი ადგილია ეს. ვინც შეოსახლეთ ახალაშენებულ წყალტუბოში, მაგრამ ყველა დასახლება ამ გამოთავისუფლებულში. ბათუმში ხო აგერ ლევანია, ბათუმში უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეიძლება. ბათუმში ეხლა იმდენი გაშლება შემდეგ წლებში არ დასახმება იქნება ძნელი. ყველას ექნება საქმეა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ეს წარმოუდგენელი და ფანტასტიკის მეორე იყო ბატონბრეზი და ჩემთვისაც მე რომ დამიშნეთ, აი მე ამას ფაში დიდი წარმოუდგენელი რომ მას მეახწევდით. მაშინ ვიძახოთ რომ კარფანჯარი გავრემონტოთ, ხა რა თქმა უნდა. ვიცით კომპენსაციის ნაწილი ყველა კომპენსაციას იღებს. მე რა მეღოშო შეიძლება ვიღაც არ მოწოდნეს, რომ არ მოწოდნეს, მაგრამ კომპენსაციას იღებს ხალხი და ნაწილი იღებს ბინებს. და ეს არის ჩვენი პრინციპი, რომ არავინ არ დარჩეს მიხედვის გარეშე. ხა ყოველთვის იქნება პრეტენზიები. ყოველთვის ახან ამგვნია პრეზიდენტები იყოს, აქ მეციამონები გადმოვიდნენ, მაგრამ ყოველთვის ეს პროცესი ასეთია, ზოგს 2-ოთახიანი და ზოგს 3-ოთახიანი და ზოგს კომპენსაცია ყოველთვის ყოველთვის იქნება. მაგრამ თავარია ჩვენ სახელმწიფოს არავინ არ მიუტოვებია და ჩვენ გავახორციელებთ მართლა ვახორციელებთ ყველა წარმატებულ დევნილთა პროგრამას, ალბათ სოფლიოში ყოველგვარ ეს არ არის ტრაბახი რა. ეს ჩემი სიტყვები არ არის, ამას ამბობს საერთაშორისო ორგანიზაცია. მადლობის მედი ნაბოსაღებია გოგო. მე პირველად ეტყობა ბადო მინისტრის ბრძანდებოდა ჩვენთან სახლში. ეს იყო 2007 წლის ჩემი წელი იყო გი. ეტყამე დავჩი კიდე სამომთან და მაშინ ეს ვერ წარმოვიდგენდი აი მას სასწაულია ეს ყველაფერი და დაწუნებულია ალბათ არ ზღვათან შეგოდა ხარ. ფაქტია ფანტასტიკი სფერო რა რეალობა. აგის აღწერა ხა სიადილა არ გამომა რა ძალიან ცუდი 34 წელს აშენებული ამორტიზირებული დანგრეული სანატორიუმი სადაც ფიზიკურად პარკეც დააჯირებ და ყავარჯენი ვარდები და წარმოგიდგენ ესაც ყველაზე მეტად ესენი ელოდენ მაგრამ ყველაზე უკეთ სპირობებში მაინც ესენი შევიდა აი რას ისავს მაინც მოთმინება თავის შედეგ გამოიცა
4000. მიუხედავად იმისა, რომ ომის გადავიტანეთ ბატონ პრეზიდენტო, მართლა ვერ წარმოიდგენდა ამის ვერავით და პირველ რიგში ალბათ მე ვიტყოდი, რომ ომი ყველაფერს ჩამოწესო, რა თქმა უნდა, არ ჩამოწესო და ფერის პირიქით. ყველა საზარბაზონში არის ორი კომერციული პარტი. ამხანაგობრივი იქნება 85 კვადრატული მეტრია და გადაეცემა პირდაპირ 42 მაღაზია იქნება, რომელიც გადაეცემა და 42 მაღაზიაში ეს ადამიანები თვითონ დასახლდებიან. ანუ ამხანაგობა ამხანაგობა შეიქმნება საზარბაზონში. ამბაჩენთ მაგალითად. ეროს აფრიკა. აი ამ ადგილას იყო ნანგრევები, ეს იყო ნანგრევი ბენზესი, ქარხნის და დღეს აი ხედავთ რომ ბათუმის ულამაზესი უბანი შეეძინა, უბანი რომელშიც არის 22 ხუთსართულიანი კორპუსი და მნიშვნელოვანია ყველა ეს კორპუსი აშენა ქართულმა კომპანიებმა უმაღლესი ხარისხიდან ამბლოდ გაიხარისხა, ყველა კომუნიკაცია თავიდან ბომბია გამოცვლილი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ყველა კორპუსის ქვემოთ, ასეთი შენობის ქვემოთ არის კომერციული პარტი, რომელიც გადაეცემათ იმ ადამიანებს, რომელიც ჩასახლდებიან ახანაგობის გააკეთებენ და შემდგომში გადაეცემათ, ეს არის 48 ასეთი პარტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე ფიქრობ რომ უამრავი ადამიანი არამარტო დასახლდება ამ შენობებში, არამედ დასახლდება კიდეც.